მოგესალმებით, დღევანდელ გადაცემაში ჰონგ-კონგზე ვისაუბრებთ. მრავალმა დამწყებმა ბიზნესმა, მათ შორის ევროპულმაც, ეს ვითარება მოხერხებულად გამოიყენა. ასეთია მაგალითად კომპანია რუფტოპ რეპუბლიკი, რომელმაც მთელ ქალაქში შენობების სახურავებზე 70 ბაღ-ბოსტნები გააშენა. მოდით მის თანადამფუძნებელ პოლ ფაბრეგას გავესაუბროთ. გამარჯობა პოლ, საქმიანობა უამრავ ქალაქშია შესაძლებელი, მათ შორის თქვენ მშობლიურ ბარსელონაშიც. რატომ დაიწყეთ ბიზნესი ჰონგ-კონგში? რატომ ჰონგ-კონგი? იმიტომ, რომ ჰონგ-კონგი შესანიშნავი ადგილია ქალაქში ფერმერული მეურნეობის განვითარებისთვის, რადგან ეს საპროლი ქალაქია. აქ უამრავი ცარიელი სახურავია. ჩვენ ხალსაყრელი გარემო დავინახეთ, რომ ეს სახურავები უბრალოდ კი არ გაგვემწვანებინა, არამედ აქ ბოსტნეული და ხელი მოგვეწია და სხვადასხვა სასურსათო სისტემა შეგვექმნა. ასე რომ ჰონგ-კონგი ზუსტად შესაფერისი ადგილია. ხელსაყრელი და ზღაპრული გარემო. ხედავ შენ უკან გენეტიკურად მოდიფიცირებული პროდუქტის მსგავსი რაღაცაა. ეს რა არის? დიახ, ჩვენ მოგყვავს არაორგანული პომიდორიც, რომელიც ძირითადად საჩვენებელია. ჩვენ ახლა ჰონგ-კონგის სავაჭრო ცენტრის მეტროპლაზას შენობის სახურავზე გაშენებულ ბოსტანში ვიმყოფებით. მათ სურდათ განსაკუთრებულად მომხიბლავი ადგილი შეექმნათ, რათა აქ მოსულ მომხმარებელს ფერმერობის სურვილი გასჩენოდა. საკვებს უშუალოდ შეხებოდა და თან ფოტოებიც გადაეღო. გასაგებია. ბიზნესის თვალსაზრისით რამდენად მიმზიდველია ჰონგ-კონგი? ჰონგ-კონგი წარმოუდგენლად დინამიკური ადგილია. ეს არის ქალაქი, რომელიც ბიზნესზე დგას. ამას აქ ჩამოსული კაცი ძალიან სწრაფად ხვდება. საქმიანობის დასაწყებად მრავალი ევროპული სტარტაპი ირჩევს ჰონგ-კონგს, როგორც გლობალურ ფინანსურ ცენტრსა და აზიის საკომუნიკაციო ჰაბს. როგორც ევროპის სავაჭრო პალატაში ამბობენ, ჰონგ-კონგში მოქმედი დამწყები ბიზნესების 30% უცხოურია და ამ მაჩვენებლის 60% ევროპიდანაა. აქ 5 საათის სავალის რადიუსში აზიის მოსახლეობის უმეტესობას წუდები. არაჩვეულებრივი პლატფორმა გვაქვს კონტინენტურ ჩინეთზე გასასვლელად, განსაკუთრებით სანაპირო ზოლის მხარეს. ჰონგ-კონგის ხელისუფლებამ ბევრი რამ გააკეთა ახალბედა მცირე კომპანიებისა და დამწყები ბიზნესების ხელშესაწყობად. შექმნა მაგალითად ბიზნეს ინკუბატორები, კარგი უნივერსიტეტები, სამთავრობო დაფინანსების პროგრამები. ასეთი აქ უამრავია. Government funding programs which there are plenty. აქ დამწყები, მცირე და საშუალო ბიზნესები მთელი ევროპიდან მოდიან. სლოვაკიაში დაფუძნებულმა ფინანსური ტექნოლოგიის, ეგრეთ წოდებული ფინტექის კომპანია ვაკუუმ ლაბსმა პანდემიის დროს აქ კარგი სარგებელი ნახა. პანდემიამ ძალიან შეგვიწყო ხელი. იმის გამო, რომ ფინანსური სექტორი უფრო გაციფრულდა და ხალხს აღარ სურდა ქაღალდის ფულს შეხებოდა. ჩვენ სერვისზე მოთხოვნა უბრალოდ კი არ გაიზარდა, ელვის სწრაფით ავარდა ზემოთ. თანაც, როგორც ბრუკი ამბობს, ჰონგ-კონგი მთელ რეგიონზე გასვლის უზარმაზარ შესაძლებლობას იძლევა. დღეს ფილიპინების მსგავსი ქვეყნების მოსახლეობის დაახლოებით 1/3 აქვს საბანკო ანგარიში, მაგრამ მათ 2/3 აქვს მობილური ტელეფონი. ამიტომ მათ ციფრულ ეკონომიკასთან დაკავშირება სურთ. ეს ჩვენ ზრდის უზარმაზარ შესაძლებლობას გვაძლევს. ბრუკი ამბობს, რომ ჰონგ-კონგის მთავრობის ხელშეწყობის გარდა აქ დამწყებმა, მცირე და საშუალო ბიზნესებმა ერთმანეთის მხარდაჭერის ეკოსისტემა შექმნეს. კომპანია ვაკუუმ ლაბსი ამ სისტემაში შუამავლის როლს ასრულებს. თუ დამწყები ფინტექი ხარ, პირველ რიგში მნიშვნელოვანია ბაზარზე სწრაფად გახვიდე და ჩვენ ამის დაჩქარება შეგვიძლია. ჩვენ ამ ტიპის კომპანიებს ძლიერ მოხც მივცემთ, რომ განვითარების პროცესი დააჩქარონ. რას აკეთებს ამდენი ნიჭიერი ბიზნესმენი თავისუფალ დროს? ამ მხრივ ჰონგ-კონგში არ მოიწყენ, რადგან აქ სამუშაო საათების დასაბალანსებლად უამრავი შესაძლებლობაა. მე დილით სირბილი მიყვარს, ხანდახან სალაშქროდაც დავდივარ. თუ დრო მაქვს, იალქნიანი ნავით გავდივარ ზღვაში. ეს ნამდვილად ძალიან მიყვარს. კოვიდამდე ჰონგ-კონგში ჩემი ბოლო ვიზიტის დროს მე ზუსტად ნავით გავედი. ოჯახთან ერთად შესანიშნავი დრო გავატარე. ეს რაღაც მინიშვებულებასავით იყო ზუსტად ჰონგ-კონგში. მაგრამ მოდით ახლა ისევ პოლს დავუბრუნდეთ. არასოდეს ყოფილვარ ჰონგ-კონგში ცათამბჯენის სახურავზე. როგორი განცდაა? ჩვენი ყველაზე მაღალგაშენებული მეურნეობა 67 სართულზეა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჰონგ-კონგის ულამაზესი ხედი იშლება. ჰონგ-კონგში ზოგადად თვალწარმტაცი ხედებია. მადლობ პოლ სიმაღლის ასეთი ლამაზი ხედებისთვის. არაჩვეულებრივია. მადლობ კრის, წარმატებულ დღეს გისურვებ. დღეს სულ ეს იყო ჩვენი გადაცემის სხვა ეპიზოდების ნახვა ევრონიუსის ვებგვერდზე შეგიძლიათ. ჩვენი გუნდი კი გემშვიდობებათ. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ.